მოგესალმებით. როგორც იქნა, საქართველოს ნაკრები ძველ დიდებას დაუბრუნდა. ბიზნესი ყვავის და ეკონომიკა ზეცას ეწია სიხარულით. ხო და ახლა რა ხდება? სერიოზულ ქაქშია ქვეყანა ყოველ მხრივ. მთელი საქართველო ნაკრძალია, რომელსაც ვანადგურებთ და ვანადგურებთ პირველ რიგში იმით, რომ არასწორ ადამიანებს ვუგდებთ ხელში ამხელა რესურსებს. რატომ ვერ ვირჩევთ? იმიტომ რომ სიყვარული არ გვამოძრავებს, მხოლოდ შიში და სიძულვილი. არჩევანს ვაკეთებთ ადამიანებზე, რომელთაც მთელი ცხოვრება სიღარიბის შიში ამოძრავებდათ და, როგორც კი ამ უზარმაზარ რესურსებზე ხელი მოუწვდებათ, ეგრევე იწყებენ უნორმო გამალებულ სანსვლას. ნორმალურ ადამიანსაც კი ურჩხულად გარდავქმნით. მანკიერ წრეში ვტრიალებთ და ვტრიალებთ. გავიდა ცხოვრება.